Conservatorii muzreau bat ghe saca num de blo inițiativit gamovida. Sagangeba pres conferenția ze partiis liderep maganas hades. Rom saham si pousa ptchobidan gamom dinare. Ta regionaluri gamoc o obizgatuali sinebit. Kvekni shignit samomalo destabilizații stavidan asari de blad. Rogurz garhun lebis propaganda. Asebe sexualuri hasiatism cone nebismieri sajaro demonstrireba. Canonit unașe izgudos. Amastan liderep ma agnișnes rom agnișoli canon proiecti. Parlament canonit gansas rul. Adepși. Erzot, orșabat țarit gineva. Manam deki, partia am temis garșemu sajaro ganhilobs gamartaus. Ratak, oela da interese vulmam harem. Agniș nu sa kitse sa kutari poziția de apixius. Oriatas sameti, celis, oriatas chidmeti, celis tu, oriatas ozdaerti, celis gamot stileba, natla, dacho enarom, kartul, sazoga doeba, am tipis, oni zibebze, zaliam, kvetra, reagirim, se sari pacti, imes moston stuara. Erti, rats, უკვე 100%-იანია, წელსაც ამაზე იქნება ძალიან მკვეთრი რეაქცია. Მე მგონი ამას ყველა ხვდება. Და პირველ რიგში, ოდნავ მაინც თავში ჭკუა თუ აქვთ ამ ყველაფრის ორგანიზატორებს იმის გათვალისწინებით, რაც უკვე გიორგი მახსნა ძიმე სიტუაციიდან გამომდინარე, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ, ჯობია რომ ეგ ყველაფერი გააუქმო. Მაგრამ თუ ისინი მაინც წავლენ ამ პროვოკაციაზე, ჩვენ მოახდენთ ჩვენი მხარდამჭერების სრულ მობილიზაციას და ვიქნებით ქუჩაში. Ეგ არის ერთი. Მაგრამ არის მეორე. Ამ ყველაფრის ცივილურად კანონმდებლობით დარეგულირება შეიძლება და ჩვენი ამოცანა არის ზუსტად ეს. Rom, ყოველ წელს საქართველოში არ ხდებოდეს ამგვარი ექსცესები. Ამისთვის შემუშავებული არის კანონპროექტი. Კანონპროექტის შინაარსი არის შემდეგი. Ნებისმიერი ტიპის დისკრიმინაცია თუ არ აღიქვა ვიღაცებმა. Ნებისმიერი ტიპის სექსუალური ორიენტაციის დემონსტრირებაზე მიმართული საჯარო გამოსვლები, აღლუმები და ასე შემდეგ. Unda მოექცეს ისეთივე რეგულირებაში, როგორც არის ანუ გამოხატვის და საჯარო შეკრების თავისუფლება არის, არა აბსოლუტური, არამედ შეზღუდვადი, არის რაღაცა შემთხვევები, როდესაც შეიძლება ეს შეიზღუდოს და ჩვენ ამ კანონპროექტით მსგავს მუხს ვამატებთ, ანუ აკრძალვის საფუძველი შეიძლება იყოს და ჯარიმის ერთი მსგავსი შინაარსი, მეორე კონკრეტული ნებისმიერი სხვადასხვა რელიგიური კონფესიების რწმენის მიზანმიმართული შეურაცხყოფა, ეს არის ორი თემა, რაზეც სოციუმი ძალიან ხისტად რეაგირებს და იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანაში არ იყოს არეულობა, ეს უნდა დარეგულირდეს კანონით. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ არსებულ ვითარებაში, როდესაც უკიდურესად დაძაბულია ქვეყანაში შიდა პოლიტიკური სიტუაცია, სერიოზული პოლიტიკური პოლარიზაცია არსებობს საზოგადოებაში და ამას ყველაფერს ემატება მათ შორის საგარეო უკიდურესად დაძაბული ვითარება, როგორც უკრაინაში, ასევე ჩვენს რეგიონში. მიგვაჩნია არსებული ღონისძიებების ჩატარება არის სერიოზული პრობლემა პირველ რიგში ჩვენი უსაფრთხოებისთვის და მათ შორის ქვეყნის სტაბილიზაციისთვის. ფინანსურში არანაირი ფისობრივი განსხვავება პრაიცსა და ფესტივალს შორის არ არის, ორივე არის დემონსტრაციული აქტი, რომელიც მიმართულია იმაზე, რომ მოხდეს პათოლოგიური სექსუალური მდგომარეობის ნორმალიზაცია, სექსუალური ორიენტაციის. Amitom am საკითხი არანაირი თვისობრივი განსხვავება, რაიმე ნაკლებ შემაშფოთებელი იმაში, რომ ხალხი ფესტივალს ტარდება, არ არის პირიქით. Ფესტივალი, თორსა გრანდიოზულ ფესტივალზეა საუბარი, ბევრად უფრო მასშტაბური დემონსტრაციაა და აქედან გამომდინარე ბევრად უფრო დიდი პრობლემაა, ვიდრე პრაიდი, სადაც შეიძლება 20 ადამიანი სადაც გაიარო. ვეცდებით, სადამდეც ხელი მიგვიწვება და სადამდეც კონტროლი შეგვიძლია, ექსცესები თავიდან ავირიდოთ და მოუწოდოთ ყველას, რომ ეს იყოს ხაზგასმულად მშვიდობიანი. Ამაზე ვიგებთ პასუხისმგებლობას და ამის იქით ახლა რა მოხდება 20000-იან მიტინგზე, განსაკუთრებით იმ პირობებში, როცა მაგალითად თქვენ ტელევიზიები ხარც უჭერდნენ პირდაპირ პარლამენტის შტურმზე, რო წავიდა ხალხი და უამრავი ადამიანი დაშავდა და მათ შორის თქვენი მხარდამჭერებიც დაშავდნენ, შეწირეთ ფაქტიურად აი ამ რაღაცა მცდელობას, რაღაც პოლიტიკური არეულობის, ამ სიტუაციაში ხო ვიღაცისთვის იმ კითხვის დასმარო პასუხისმგებლობას იღებ თუ არა, რომ აი 20000-იან მიტინგზე რაღაცა მოხდება, ჩემი აზრით ცოტა ამორალური.
იმფონზე, როდესაც ბირთულ სახელმწიფოსთან საომარ დაპირისპირებაზე დასავლეთისგან წაქეზებული უკრაინა სისხლის განიცლება, კოლოსალურ ადამიანურ და ტერიტორიულ დანაკარგებს განიცდის. დასავლეთი ისევ ორ მაგ თამაშს თამაშობს. ერთის მხრივ, უკრაინაში ადამიანური ტრაგედიის შესაჩერებლად დასავლეთი უკრაინის მხარდამჭერ საინფორმაციო და სამხედრო კამპანიას აწარმოებს, ხოლო მეორეს მხრივ, საქართველოში გრანდიოზულ გარყვნილების ზეიმს აორგანიზებს, რაც კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს დასავლეთის თვალთმაქცობასა და მისი პოლიტიკური ისტაბლიშმენტის ამორალობას. მეტიც, ქვეყნები, რომლებიც მისი უშუალო გავლენის სფეროში ექცევიან, დასავლეთის ხელში გეოპოლიტიკური ვაჭრობისა და თამაშის ხელსაყრელ მასალას წარმოადგენენ. ამ ბოროტ თამაშს უკრაინასა და საქართველოს მოსახლეობის სიცოცხლე და სახელმწიფოებრივი კეთილდღეობა არაერთგზის შეეწირა. საქართველოში 2008 წლის სცენარის განმეორების ჭრილში დასავლეთი უბინძურეს ცილის მწამებლურ კამპანიას აწარმოებს, რაც ევროპარლამენტში გამართული დებატების მაგალითზე დადასტურდა. გამოძიებისა და ექსპერტიზის დასკვნის მიუხედავად, ევროპარლამენტარები ჯიუტად განაგრძობენ პოლიტიკური და იდეოლოგიური მტრების განეიტრალების მცდელობებს და ტევეპირველის ოპერატორის ლექს ოლაშქაროვას ნარკოტიკების ზედოზირებით გარდაცვალების შემთხვევას 5 ივლისის სახალხო პროტესტის მონაწილეებსა და ორგანიზატორებს აწერენ. დასავლეთის მიერ გაგულიანებული ლიბერალური მეინსტრიმ მედია საკუთარი კოლეგის გარდაცვალებით სპეკულირებას კვლავ განაგრძობს. მე მთელი ამ პერიოდის მანძილზე გულწრფელად განცვიფრებული ვარ, რამდენად არაკოლეგიალური ადამიანები ხართ თქვენ ყველა, როგორ შეიძლება ადამიანის ტრაგედია, რომელიც ნარკოტიკების ზედოზირებით გარდაიცვალა, ამდენი ხანი გამოიყენო თქვენი პოლიტიკური დღესასრიგის გატარებაში. ამ დონეზე ადამიანის სიკვდილი არაფრად გიღირდეს, რა ვიცი, ჩემთვის მართლა უცნობია. ლექსოს სიკვდილი გამოიწვია შემდეგმა ფაქტორებმა, აი მოუსმინეთ. პირველი, საქართველოში არ იდიოტური ნარკოპოლიტიკა. მეორე, თქვენი კონკრეტული მედიები უხსნიან ეთერებს ისეთ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც ახორციელებენ ნარკოტიკების პროპაგანდას. და მესამე, ძალიან მნიშვნელოვანი კიდე, ეგ გაითვალისწინეთ, როდესაც რაღაც ადამიანს ტკივა არ უნდა წავიდეს ნარკობარიგებთან, უნდა წავიდეს საავადმყოფოში და თქვენ რო საკითხს ისე აყენებთ, რომ ადრე რაღაცა მოხდა და 10 დღე გავიდა და მეორე ადამიანს უბედური შემთხვევა დაემართა და პასუხისგებლობა ჩვენზე არის, ზუსტად იგივე ლოგიკით, ეხლა თქვენ 10 წლის ასაკში შეიძლება სადღაც დავარდით და რო ჯვარი წერია, როდესმე რაღაცა რომ მოგივიდეთ, მაშინ იმ შემთხვევას დააბრალეთ. ანუ ელემენტარული ლოგიკა არ აქვს. კონსერვატიულმა მოძრაობამ თბილისი პრაიდის მიერ 28 ივნისიდან 2 ივლისის ჩათვლით დაანონსებული გეი კვირეულისთვის ქვეყნის მასშტაბით სამობილიზაციო რესურსის სრულმოქმედებაში მოიყვანა. როგორც პარტიის ლიდერებმა საგანგებო პრესკონფერენციაზე განაცხადეს, თვის ბოლოსთვის ხალხის კრიტიკული მასა სრულ მზადყოფნაში იქნება, რათა სახელმწიფოს წინააღმდეგ გეი დაჯგუფებების მიერ დაგეგმილი შორსმიმავალი პროვოკაცია ჩაშალოს. თუმცა, მათივე თქმით, არსებობს დესტაბილიზაციის თავიდან არიდების სივილური გზა, რომელიც კონსერვატიული მოძრაობის მიერ წარმოდგენილი კანონპროექტის სახით ამ პრობლემის გადაჭრის უმტკივნეულო და მშვიდობიანი შესაძლებლობაა.